დღეს გადაცემა შინახავთ. ამიტომ უკეთეო რამე ვირუსი ხომ არ გაქვს? არა, არა, კაცო. კარგი რა ბაბუ, ნუ გეშინია. იმხელა წვირი აქვს ვირუსი პირდაპირ იატაკზე დაეცემა. შენკენ ფიზიკურად ვერ წამ. ბაბუ, უკრა ძალიან სწორია ხო? ძალიან სწორია. გამარჯობა ბატონო იმანო იროდი ხა ხა იროდი იროდი ბუხო ხა ხობია ხობიდან რა არის ნაკიდი პრავით ახარ ბიჭო რა არ გადადიგზიდან გაჭიეთ სახიდან ფეხიდან გამომჩამი უი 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 კაცო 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 უკვე გუდიში ხო გუდიში კაცო